Chain Big Equipment Compact ლუდი მოდის სამხრეთ წვრის ქალაქიდან, exploiting თავისი უნიკალური გეოგრაფიული უპირატესობები და ცდილობს თვითგანვითარებას, მიზნად ისახავს გახდეს ლიდერი ანტისტატიკური აწეული იატაკების ინდუსტრიაში, რომელიც აერთიანებს კვლევას და განვითარებას, წარმოებას, გაყიდვებს და მონტაჟს. ჩვენი თავდაპირველი მიზნის ერთგულება არის გასაღები ჩვენი მიზნების მიღწევისთვის ლიდერობის გზაზე. ჩვენ მუდმივად ვიკვლევთ და ვზრდით ჩვენს ინვესტიციებს R&D-ში, რათა გავაძლიეროთ ჩვენი ინოვაციური შესაძლებლობები ტრაბახობენ ინდუსტრიაში წამყვან პროდუქციის ასორტიმენტით. ჩვენ ვალდებულნი ვართ მუდმივად გავაუმჯობესოთ ჩვენი ანტისტატიკური იატაკების ხარისხი და მივიღეთ 10-ზე მეტი პატენტი, წარმატებით გავიარეთ მაღალი ტექნოლოგიების საწარმოს შეფასება რამდენიმე წლის განმავლობაში. პროდუქციის მრავალფეროვნება მდიდარია, მოიცავს კალციუმის სულფატს, ანტისტატიკურ აწეულ იატაკს, მინის ანტისტატიკურ აწეულ იატაკს, მაღალი სიმტკიცის ხის ბაზაზე დამზადებულ ანტისტატიკურ იატაკს, ანტისტატიკურ ყველა ფოლადის მაგნიტურ აწეულ იატაკს, ანტისტატიკურ ვენტილაციურ აწეულ იატაკს და კიდევ 10-ზე მეტ სხვა ტიპს. არსებობს მრავალი ტიპი არჩევისთვის და ყველა მათგანს აქვს შესანიშნავი შესრულება ანტისტატიკურ ცეცხლდამძლეობაში, წყალგაუმტარობაში, ხმაურისგან დაცვაში, მტვრისგან დაცვაში, დაბინძურების წინააღმდეგ, კოროზიის წინააღმდეგ, ელექტრომაგნიტური ეკრანირების და სხვა ინდიკატორებში. ეს შეიძლება იყოს დაფუძნებული მომხმარებლების სხვადასხვა საჭიროებებზე იატაკისთვის. ჩვენ ვთავაზობთ პროდუქციის მრავალფეროვან არჩევანს, რათა შევხვდეთ ჩვენი მომხმარებლების სხვადასხვა საჭიროებებს სხვადასხვა გამოყენების სფეროებში. ჩვენი პროდუქცია ფართოდ გამოიყენება სხვადასხვა სექტორებში, მათ შორის ავიაციაში, ეროვნული თავდაცვის, სამხედრო, ენერგეტიკის, ქიმიის, ელექტრონიკის, ჯანდაცვის, ფარმაცევტული, განათლების, საზოგადოებრივი უსაფრთხოების, ტრანსპორტის, ტელეკომუნიკაციების, ბანკინგისა და ფასიანი ქაღალდების სფეროებში. ყოველ ნაკლში იმალება ჩვენი შეუპოვარი სურვილი სრულყოფილებისკენ წარმოების პროცესის თითოეულ ეტაპზე. ჩვენ ვიკავებთ უმაღლეს სტანდარტებს პროდუქტის ხარისხს ჩვენი კომპანიის განვითარების სიცოცხლის ხაზად ვთვლით. ჩვენ ყურადღებით განვიხილავთ წარმოების პროცესის თითოეულ ეტაპს და იმპორტირებული ინდუსტრიაში ლიდერი სრულად ავტომატური კიდეების ბანდინგის მანქანების და კიდეების რეცხვის მანქანების გამოყენებით მნიშვნელოვნად გავაუმჯობესეთ როგორც წარმოების ეფექტურობა, ისე პროდუქტის ხარისხი. ეს შეამცირა ხარისხის პრობლემები, რომლებიც გამოწვეული იყო ხელით დაგების პროცესით და გააუმჯობესა იატაკის ზომის სიზუსტე. ავტომატიზირებული წარმოების ხაზების გამოყენების წყალობით, ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ დღეში 5.000 ანტისტატიკური იატაკის პანელი გამოვიყვანოთ. ამასთანავე, სამუშაო ხარჯების შემცირებით, ხარჯების შემცირებასა და ეფექტურობის გაუმჯობესებას ვაღწევთ, რაც მნიშვნელოვნად ზრდის ეფექტ ბრენდის კონკურენტუნარიანობას ბაზარზე. ხარისხი ყოველთვის ჩვენი ყურადღების ცენტრშია. სრული ხარისხის ინსპექციის სისტემის დამყარებით, ჩვენ ვრწმუნდებით, რომ EVIC მუდმივად აწვდავს მაღალი ხარისხის პროდუქტებს. წარმოების პროცესში ჩვენ ვატარებთ შემთხვევით ინსპექციებს ჩვენს პროდუქტებზე, ვიკავებთ თავს სტანდარტებზე, რომლებიც აღემატება ინდუსტრიის მოთხოვნებს. ეს უზრუნველყოფს EBT-ის ბრენდის იმიჯს მაღალი სიზუსტით, მაღალი სტანდარტებით და მაღალი ხარისხით. ჩვენი პროდუქცია ფართოდ გამოიყენება რამდენიმე მნიშვნელოვან პროექტში. სწრაფი და მაღალი ხარისხის მიწოდებით, ჩვენ მოვიპოვეთ უამრავი მომხმარებლის ნდობა როგორც შიდა, ისე საერთაშორისო დონეზე. ამიტომ EBT-მ გაიარა ISO სერტიფიკაციები ხარისხის მართვის, გარემოს მართვის და პროფესიული ჯანმრთელობისა და უსაფრთხოების მართვის სისტემების სფეროში ანტისტატიკური აღჭურვილობის ინჟინერიის მიმართულებით. ჩვენ ასევე მივიღეთ კვალიფიკაციები გაყიდვებისთვის, წარმოებისთვის და მშენებლობისთვის. ჩვენ ასევე ვიქნებით ცნობილი ბრენდად ჩინეთში და აღიარებული ვართ როგორც 88 ის ინტეგრიტეტის საწარმო. ამ ყველა ჯილდოს უკან დგას EBT გუნდის შეუპოვარი შრომა ბოლო 10 წლების განმავლობაში. სრულყოფილება მოდის შრომისგან და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ წინსვლა უფრო მაღალი ხარისხის პროდუქციის შექმნის მიზნისკენ. ჩვენ გავაგრძელებთ ძალისხმევას და ინდუსტრიას უფრო მაღალი სტანდარტით დავტოვებთ, საკუთარ თავს გადავაჭარბებთ სრულყოფილებისკენ სწრაფვის პროცესში.